მოგესალმებით, მეგობრებო. მოკლედ, ყველასთან თავისი მისია აქვს და მინდა გაგანდოთ, როგორ მივხვდი, რომ საპატრიარქოში ბოროტის სისტემა არის შემძრალი. ვისაც გაინტერესებს, თუ მომღებით, მომისმინეთ, ვისაც არ გაინტერესებს, უბრალოდ დატოვეთ ეს კვერთი. ეხლა რა ხდება? Ბევრი მისოს ამ კითხვას, თუმცა ბევრი არა მე მისოს, არამედ თავის თავს უსვავს ამ კითხვას. Როგორ მივხვდი, რომ საპატრიარქოში არის ბოროტის სისტემა? Ძალიან ადვილად, მეგობრებო, ძალიან ადვილად. Უბრალოდ ვესტუმრე მას და მივხვდი, რომ სახლში არ შემიშვა. 12 საათის განმავლობაში მე ეს არ მეჯერა, მაგრამ სამწუხაროდ საბოლოოდ მომიხდა დაჯერება. Შემდეგ ესეთი რაღაც გავაკეთე. დავიფერთხე ფეხები და წამოვედი. იქაური მტვერი დავიფერთხე. დია, როგორც გვარიგებს ჩვენი მაცხოვარი იესო ქრისტე. სადაც მიხვალთ და არ მიგიღებენ. გამოტრიალდით, ფეხები დაიფერთხეთ და წადითო. იქ ნუ მიტრიალდებითო. ხო და ასეც მოვიქეცი, მეგობრებო. ესე იგი, ადვილია, ძალიან ადვილია მიხვდე, სად არის ბოროტის სისტემა, თუ თავად გამოცდი ამ ყველაფერს. სხვის ნალაპარაკებზე, მეგობრებო, არაფერი დაიჯერება. ამიტომ მე კი ნუ დამიჯერებთ. თავად გამოსცადეთ ეს. მართალია, თქვენ შეიძლება სამიშვილი ვერ გააჩინოთ და პატრიარქს ვერ მოანათლინოთ და ნათლია ვერ გახდეს ამით თქვენი შვილი, უბრალოდ პატრიარქი თქვენი შვილის, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ თქვენი მამა, აი, ხომ ყველა უწოდებთ უწმინდესი და უნეტარესი ერის მამას, ხო? ერის მამასთან მისულ კაცს, არ ვიცი, უკან თუ გამოაბრუნებს მხოლოდ სატანა. ასე რომ, თუ პატრიარქი დატყვევებულია, არც ესამართლებს მას, იმიტომ რომ ბოროტი სივრცის მართლობის ქვეშ არის და ჩვენ ასე გულარხეინად ვზივართ და არაფერს ვაკეთებთ, ან თავად არის სატანის მამა, იმიტომ რომ ის არ იღებს უბრალოდ სტუმარს. რაც ქრისტიანული წესით ძალიან მიუღებელი საკითხია, რადგან როდესაც სტუმარი მოდის, სტუმარი ღვთისაა, მეგობრებო. თუ კი შენ ღვთის მოგზავნილ კაცს უარს ეტყვი, ესე იგი შენ ღმერთს არ მსახურები. ამიკოს და ოლეკაო. ჭაჭუნაშია ამიკო და არიჯერს იქ, ხო იცი? კარგი. ასე რომ, მეგობრებო, თუ კიდე კითხვები გაქვთ, დამიშვით მაგას რა უნდა. უცბად გიპასუხებთ. მიუხედავად იმისა, რომ დაცვა ძალიან კარგი ადამიანია, იქ ვინც გარე დაცვა არის, 24 საათი დგას და იცავს ამ სატანის მამას, თუმცა მას ჯერა, რომ ის იცავს ერის მამას, რაც ალბათ დამაჯერებელია მისთვის, რომ ის იცავს ერის მამას. მაგრამ მინდა გითხრათ, მეგობრებო, რომ სწორედ ერთ-ერთმა დაცვამ თავიდან, რომ ვეგონე მე ძალიან ბოროტის სული, მომწერა ესეთი სიტყვები, რომ რა გინდოდა ჩემს მამასთან და ესეთი რაღაცები. და შემდეგ ამავე პიროვნებამ მომწერა ის, რომ გაიგო თუ რაშიც არის საქმე და მომწერა, რომ მართალი ვარ საპატრიარქოში, მხოლოდ გავლენიან პირებს იღებენ. გავლენიანი პირები კი, მეგობრებო, ენოქის წიგნის თანახმად მოგეხსენებათ, ვინ არიან. გავლენიანი პირები, მეგობრებო, არიან ის ბოროტის სულის ადამიანები, რომლებიც შეუერთდნენ დაცემულ ანგელოზებს და დაიწყეს მათი მსახურება. დაცემული ანგელოზები, მეგობრებო, ასევე არიან ანგელოზები, რომლებიც უბრალოდ შეცდნენ, განუდგნენ მამას თავიანთი დაცემული სულის სულიდან გამომდინარე, არსებიდან გამომდინარე და მათ ვეღარ გამოასწორეს თავიანთი საქციელი. ამიტომ გადაწყვიტეს ამ დაცემულმა სულებმა, რომ დედამიწაზე დაემკვიდრებინათ თავიანთი ძალაუფლება, რომ დედამიწაზე ყოველი ადამიანი და ყოველი სული მათ მსახურების ქვეშ დაეყენათ, რადგან, მეგობრებო, რამე თუ ისინი სასუფეველში ადგილს ვეღარ დაემკვიდრებდნენ. ამიტომ ჭკვიანურია, ხო? მათ დედამიწაზე, სადაც ისინი დაეცნენ, ადამიანთა ასულების გამო დაიმკვიდრეს
სასუფეველი მეგობრებო და მოაწყეს აქ ჯოჯოხეთის ორგია. Და რას ვიცავთ მეგობრებო, ზუსტად ასე წერია ენოქის წიგში. კოშკებში გამოწყდეული ხალხიო და რა ვქნათ რომ ასეთი დამთხვევა ჩვენი მოდი ესე ვთქვათ, ჩვენი ერის მამა პირველი პირი, რომელსაც უმაღლესი სულიერი განათლება აქვს, ხომ ასე რომ ვთქვათ, სულიერებასთან წვდომა არის კოშკში გამოკეტილი. Da, ენოქის თანახმად ის მიეკუთნება ბოროტ სულს. Ასია მეგობრებო, ქრისტე არ არის კოშკში გამოკეტილი, არამედ ქრისტე არის ერში. Da, ქრისტე უვლის ერს. Როდესაც მასთან მიდიან სტუმრად, ქრისტე უღებს კარს და მასთან ყველა ადამიანისთვის კარი ღია. Da, ჩვენ ხედავთ, რომ სადაც არის კარი ღია, იქ შეგიძლია შესვლა თავისუფლად, სადაც არის კარი ჩაკეტილი, იქ 12 საათიც რომ ელოდო, ბევრიც რომ იყვირო და ხალხსაც რომ გააგებინო, მაინც ვერ შეხვალ მეგობრებო. სადაც არ გიშვებენ, იქ ნუ შეეკვეტებით. Მე ნუ დამიჯერებთ მეგობრებო, თქვენ თავად მიდით მასთან და გამოსცადეთ ეს საკითხი. Ახლა კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.